ხმარობს გამოვდივა ისევ აერთებს და ისევ ხმარობს და მე იმ დროს აღებულია და პასუხისმგებლობით მოსახლეობას ლებს განმავლობაში ქონდა პრობლემა, ეს იყო გაზაფიცირების პრობლემა, ჩვენ ველაპარაკეთ სოკარს და ნუ დაახლოებით ერთვიანი ველაპარაკების შემდეგ მივიღეთ გადაწყვეტილება ერთიანად, რომ მოხდება გაზაფიცირება. ახლა დღევანდელ ეტაპზე, დღეს დაიწყო უკვე გაზაფიცირების ეტაპი და უახლოს ალბათ ერთ კვირაში დასრულდება. სოკარ გაზის რუსთავის განყოფილებამ, ასე ვთქვათ, მიიღო გადაწყვეტილება ქალაქის მერის შუამდგომლობის საფუძველზე და სათანადო პროცედურების ჩატარების შემდეგ დაიწყეს უკვე გაზაფიცირება აღნიშნული შენობის. ბატონი დავითის შემწეობით ეს გაზის პრობლემა მოგვარდა, ჩაეყარა საფუძველი და უღრმეს მადლობას უცხადებთ თითოეულ მათგანს.